ამ ადამიანს წარსულში ბრალი ედებოდა ოჯახში ძალადობისთვის, მან ჯანმრთელობის მძიმე დაზიანება მიაყენა მეუღლეს, სწორედ იმ მეუღლეს, რომლის შვილის მკვლელობაშიც ახლა მას ბრალი ედება და არ ფიქრობ, რომ შეწყალება ამ შემთხვევაში იყო გამართლებული სასჯელის განახევრება. ზოგადად მიდგომა შინაგან საქმეთა სამინისტროსი ამ კატეგორიის დანაშაულებთან მიმართებით, როცა მძიმე და განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულებზე ვსაუბრობთ, არის საკმაოდ მკაცრი. ვერ მოხდება ჩვენი პოლიტიკის, კაცრი პოლიტიკის ეფექტიანი აღსრულება პრაქტიკაში და საზოგადოებრივი უსაფრთხოების დაცვა ეფექტურად, თუ ყველა შესაბამისი უწყება, მათ შორის პრეზიდენტი, არ გაატარებს მკაცრ პოლიტიკას მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულებთან მიმართებით. სხვაგვარად, კრიმინალთან ეფექტიანი ბრძოლა არის შეუძლებელი.